კოლხეთის ცენტრალური სტადიონის სათადარიგო მოედანზე სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს, რომელიც საფეხბურთო სკოლის მშობლების ინიციატივით დაიწყო. მათ აღნიშნულთან დაკავშირებით სასპორტო საგანმანათლებლო დაწესებულებათა გაერთიანების დირექტორს ხვიჩაც ხვიტარიას მიმართეს, რის შემდეგაც გამოიღო ტექნიკა და დაიწყო მოედნის მოწესრიგება. მშობლები ხოვნით მივიდა ბატონ ხვიჩასთან, ვინაც გაიზიარა ეს გულისკივილი, იყო ცენტრალური სტადიონის სათადარიგო მინდორზე პრობლემები შექმნილი, ნაგვით იყო ბევრი რამ დასრული სავსე, ასე ვთქვათ, და დღევანდელ დღეს მოგეხსენებათ, ხედავთ კიდევაც ვიდეოკადრებით საჩვენებს იმას, თუ როგორ ჭეშმარიტად და ლამაზად კეთდება ის საქმე, რაც მშობლებმა ითხოვა, რაც ფეხბურთს ესაჭიროება, და დღევანდელ დღეს აი ეს გაწმენდილი პატარა მონაკვეთები ემსახურებოდეს იქნება ბავშვთა განვითარებას, ანუ უფრო მეტი მოსწავლე დაიტვირთება ამ ტერიტორიაზე ვარჯიშით. საფეხბურთო სკოლაში ამჟამად სავარჯიშოდ 220 ბავშვი დადის.